ზდბანდა. დაგი ბრუნდით მეგობრებო, როგორც ხედავთ 100000-ი არასულართ, ასე რომ მე ოთახში ჯერ კიდევ არ მაქვს კარი. ხო და გამოიწერეთ არხი 100000-ი ავიდეთ, კარს დავაყენებ გეუბნებით, მანამდე მექნება ფარდა. სანამ დავიწყებთ, ჩვენი დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის HandGain, აპლიკაცია, რომელიც დაგეხმარებათ გამოიმუშავოთ ცოტა extra money. უბრალოდ დააყენებთ და გამოიმუშავებთ ფულს. Ну, მოდი ხა ცოტა დაწვრილებით აგიხსნით. რა თქმა უნდა, იმდენს ვერ გამოიმუშავებთ, რომ რაღაც მანქანა იყიდოთ ან რამე, ну, პატარა რაღაცეებისთვის გამოგადგებათ. მაგალითად, Netflix-ის account-ისთვის, Steam-ზე რაიმე თამაში რო იყიდოთ ან in-game-ში. უბრალოდ გეკნებათ აპლიკაცია, რომელიც როცა ინტერნეტს ჩართავთ, თავის თიშოვის ფულს. ასევე არ დაგავიწყდეთ რეგისტრაცია ისას აუცილებლად გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, რომელიც აღწერაში წერია და ავტომატურად მიიღებთ $5. ბალანსზე გექნებათ თავიდანვე $5. მხოლოდ და მხოლოდ აღწერაში მოცემული ლინკით რეგისტრაციის შემდეგ დაგხვდებათ თქვენს ბალანსზე $5. აპლიკაციის გამოწერის შემდეგ გაივლით რეგისტრაციას და აღმოჩნდებით აი ასეთ გვერდზე, სადაც არის ჩვენი device-ები. HandGain-ი ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ რამოდენიმე device-ზე ერთად. მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება აზრი, თუ ეს device-ები იყენებენ სხვადასხვა apps. ასე რომ მეტი device-ით იქნებით მის უფრო სწრაფად გამოიმუშავოთ ფულს. HandGain-ი შეგიძლიათ ჩაიწეროთ მხოლოდ და მხოლოდ Android-ებზე, თქვენს კომპიუტერებზე და Apple კომპიუტერებზე, მეტი არსად. საიტი 100% ცანდოა, გამომუშავებული თანხა აუცილებლად გადმოგერიცხებათ თქვენს ანგარიშზე, სადაც გადაირიცხავთ. ასე რომ სარეკლამო ჭრა მორჩა. სანამ ყურებას დავიწყებთ, მეგობრებო, მაისურები ეს არ არის, აი აქ არის. გამოვიდა ბანდის მაისურები. ერთი არის აი ასეთი ბანდის ლოგოთი და ზდ ბანდა წარწერით, მეორე არის ხოლმე ტექსტი ზდ ბანდა რაღაცა წერის კიმათი მაისურია. აღწერაშია ლინკი ozgo.gi დახლილი ხაზის თორ დახლილი ხაზი ნიკუ შაპალიჩავა და მანჩედით და იყიდეთ ბარათით გადაიხდით და მოგერთვენ სახლში. ეხა კი დავიწყოთ ყურება. TikTok-ზე ნახვებით ფული შობება, იმიტომ რომ ერთადერთი, ანუ ალბათ პოპულარული თუ გახდები მარტივად TikTok-ზე. ხო და ფული თუ არის შობება და პოპულარობა შეიძლება ერთადერთი. ანუ პოპულარობა თუ გინდა, უნდა ჩანდე, ხო? და ანუ სხვის ვიდეოს როდებ რანაირად გახდები პოპულარული. თუ ვაფშე ის მაფია არ. ამ ვიდეოებით გაიქაჩებით ფოლოვერები, მოგემატებათ და მე თქვენ თავის გაპოპულარულობას დაიწყებთ უკვე პოპულარული არხით. აი პირველი რაც ველზე ძალიან მეზღება. ამოტრიალებულ ვიდეოსო დებენ. აი TikTok-ი ალბათ კომპიუტერისთვის გათვლილი არ არის და ანუ ტელეფონში ამას თვა მოგიგდებს გადმოატრიალებ. ერთი მაგ შემთხვევაში შეიძლება გამართლდეს ამოტრიალებული ვიდეოს დადება. ხო და არ დადოთ ხოლმე ამოტრიალებული ვიდეო, თორე ანუ კი ბაზარი არა, ეხა მე ეკრანსზე გადმოატრიალებ და შევხედავ. სხვა მრაკნას თავი უნდა მოატრიალოს. სადაგეხმარებათ ნაწილი მე-4. გინდათ რომ თქვენმა კაცო ეს ბიჭი მაგარი ის არის ხო შემეცნებითი TikTok-ზე. ჯამთელობა. ნაწილი მე-4. გინდათ რომ თქვენმა შვილებმა ბროკოლი ჭამონ? ამისათვის ერთ მაგარ რჩევას მოგცემთ. ჩემმა შვილებმა ბროკოლი რო ჭამონ? არა. თუ თქვენ ეჭუგებარებათ რომ გითვალთვალებენ, შეტრიალდით და გარშემოყოფებს გაკვირვებით დააგვირდით. და გამიჯერეთ ადამიანი მარტო თუ გითვალთვალებთ, ის ძალიან დაიბნევა და ადვილად მითვალთვალებთ, ბიჭო. ხوار დაიბენით. არა ხო, ვიცი. არ მუშაობ, ძმაო. აღარ გადაიღოთ თქვენ TikTok-ები. ან სადმე დააწერეთ, რომ inspired by იმას რა ქვია? გენიოსი ხარო, ერმალო, inspired by ერმალო მაღრაძე. ანუ ამას რო იღებ, სადმე ჰეშტეგით უნდა ეწეროს. სიმღერა ჩელენჯი, თუ წაგეგებ დასთან. ფლაი თუ. შენ არ გახჩოდა. დინარე აიო. შეხედეთ პროსტა ბექგრაუნდზე. აგი დინარე. აი ამდენი წყალი. თუ წაგეგებ დასთან. არა. არა წაგე. რო Yeah yeah. Photoshop-ია უეჭველი, მონტაჟია. ვაი, ის ის გოგონები. უკაცო, ეს Spider-Man-ის დაკლეი თ არა გაქვს? ზედროი ხატოს აქ და ნაუშნიკი და
Spider-Man-ის ნაკლენკით არა, მაგრამ მაიკა არის ბანდის ნაკლენკით. შეგიძლიათ აღწერა შო ლინკია, გადახვიდეთ და იყიდოთ. Easy. ხო, ეგ დამავიწყდა. აქ ვერ გავიხსენე რა დამავიწყდა და პროსტ არქით ვარ გამოწერილი, გთხოვ გამოიწერე და ვიდეოც დალაიქე. მადლობა. რა ცოტა სიარულობა როგორც რა, გაიზიმე არა და ორსული. მე ვარ თვით მამაკაცურობა. დამიჯერე, უთხესე გადააკეთე შენს. დიავარდით მოქენილი. რესტორანც და ოლსფაიზე გადმოხვა. კაცური კაცის, კაცური სული გარანტირებულია. მე ვთვა იყვებით გავავს. მაგარიცვა. ესეთ ეგზერს ვიჭერ. მე ეს მდელო ბალახის საკრეტით გავბეჭე. მე ეს წარბები იცეთი დამოვიდე. დიახ. ეს თეთრი ცხენია. All spice. ბიჭო, რა ქიშები არიან, ვინები არიან? ბრატ კარტული სოდა არა მარტო საჭმელში ასევე შეგიძლიათ შეიხაროთ იგლიებში და ყველი სიმშრალე გარანტირებულია ვაშკაცი კაცის ვაშკაცი სული ანუ ტიპები რა სერიოზულ მასტებს გვანან რიფჩარი ჩობენ საღო პე პარკინგი ერი რევერსი ნეიტრალი და დედის აი კაცური კაცის კაცური სურნელი აგერ არის აი აუსად დავაპაუზე ეს კიდე დააფრა აუშ მოუნდა პოლიციის იმენზე გადაიღო TikTok-ი. ადგა მოიფიქრა კრეატიულად, ლოკებზე დაიხატა საქართველოს დროშასო, ადგილი კი მაქვს მეყოფაო. ადგა დაიხატა გადაიღო ბავშვი. მახინჯაურში, სადაც საცობია შექმნილი და ავტომანქანების მოძრაობა არის შეფერხებული, ადგილზე არის და სუწყალი ჩამივიდა ფეხებში. სად გამრავდით ამდენი? აი როგორ მინდა მართლა? რა დაგიარო და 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 ფიქრობ პროჩულე მათო მე გამახსენდა ის რაღია ამოვიდე გეუბუდი რა განეცი რა გან მეორე რა გან მესამე დაეცე მაფათი მამა ბელეში ამჩნევა ამ ფოტოზე დამალული ძაღლი შენ თუ შეძლებ და შეამჩნევ მაშინ ამის შემდეგ ყოველთვის დაინახა ამ ფოტოზე ამ ძაღლს აი ცხვირი ხოა ეს მაშინ ძაღლი ა შეუმჩნი. უკუღმა არის პროსტა ფოტო რო გადმოატრიალო ძაღლი არა, ანუ უკუღმა ფოტოა და თათებით უჭირავს. და თუ შეძელი, მაშინ მითხარი ამის შეხებ დაფოლოვები და დალაიქებით. მიდი გელოდებით. მიდი გელოდებით. და subscribe-ით. გელოდებით. აი მიდი. აი ესე, გიყურებ მიდი, ქვემო წითელი subscribe რო არის დააჭირე. მიდი. მიდი ჰა მეთქი. აა მეთქი შეაფერისტო. ვარ დაგივარდეს. ხოლ ა ძაღლებს აჭამა. ტობის ჭამ სადაც? მოიც ტობის მოვიყვან. აი ამასაც ვაჭმევ ხოლმე. ნახე TikTok-ებს გაყურებინო, ეხა უფრო. ხო და გააღებო. ვიხატო მაგამისას უთხრა. ვიხატო შოგამისას. რა გიდათო? რა გიდათო? რა გიდათო? სალაპარაკო გვაქვს. საპარკო გვაქო. რამდენი ხარტო კითხა რამდენი? სამნი ვარ, ტილაპარაკეთ? სამნი ვარ. ტილაპარაკეთ მე. გაგიცია შენც ხო? რეაქცია ტობისთან ერთად გძელდება რა იყო ყვილზე. რატო იმაშები რეაგირე ბრანტ? შემოატარო დანა. კიდა ტობი გაჭამოთ. დანა მომიდანე შემოატარო. რა ყვირვის მოუტრიალე. პოსტა ეგრო გააფუჭო იცოდე ქცემ. ტობი შენ შეჭამდი? ჰა? შეჭამდი? აი ძმაო. სალამ, დურმაკოკომი პოპამაია და. როცა იქცება უეჭველიეგა. რომელიღაც
ქვა მეტყობა რომელიც ეკეთა გამოუშვა ნეგატიური ის რა ქვია ტალღები და გამოსდო საიზე დაიბადა ახალი ჰუდები იყიდეთ სადღაც აქ ჩანს ახლა ფოტო როგორი ჰუდია 4 ფერის არის ასე რომ აღწერაშია ლინკი გადადით და ნახეთ ეხადავდი სანა ვიდეო შუაში დამირეკეს რომ ჰუდი დადეო და დავდე იყიდეთ ასოები რომლებსაც ვერ გამოთქვანთ მაშინ როცა ნაწილი პირველი ასო მ მასო სვერიყვით ისეთ უტუჩებს ერთმანეთს არ შეახებთ მ აი კბილზე შვება მეორე ასო ტ ტასო სვერიყვით ისეთ უენა პირიზღვიში რა იმეს ან კბილებს არ შეახეთ ე შე ფაინ თო ყ თუ ენის კლიტეს არ შეახეთ მაშინ ასოგერა რა სა შევეხე ის კლიტე რა ენის კლიტე მესამე ასო ყ თუ ენის კლიტეს არ შეახეთ მაშინ ასოგერა ენის კლიტე მომიანობის პერიოდი იყო საჭმელი და სასმელი არ გქონდა ახლა 35 კილომეტრი შეიძლება თქვა ასე ვიღაცა მაგრამ 35 კილომეტრი ჩვენ მაშინ ფარავდით საჭ აი ჩვენი ახალგაზრდობისთვის რა ომი იყო გაჭირვება იყო რაღაც მაგრამ აი რა ჯანდაბას დაფარავდი საჭ 35 კილომეტრი შეიძლება არა და მოიწე აი ფრიშო მე არ შემოხედავდი ალომე შევჩენკო ნუკურებ თამას ტრაგზე მოგორო ჩვენი სასურველი კამათელი 100% ამართლებს უბრალოდ ეს ყველაფერი მხოლოდ TikTok-ზე ანუ TikTok-ის გარდა სხვაგან ვერ გააგორებ ზუსტად 4-იანი და 3-იანი როგორც ხედავთ 4 და 3 კარგი მოდი კიდევ ორჯერ ცადოთ რომ გამართლებით 5-იანი და 3-იანი როგორც ხედავთ 5 და 3 5-იანი და 4-იანი როგორც ხედავთ 5 და 4 როგორც თქვი როგორც თქვი კი არა ხმაადევს. ვაიმე რამდენი დაბოლდება ამაზე ღმერთს ფიცაური ხარო წარმომიდგენია. კეთება ადვილია. უბრალოდ არ თქვა რასაგორებ და ვიდეოს როცა დაასრულებ დაამონტაჟე და ვოისი დაადე შენი ხმა ვითონ ამას. მაგრამ წესით მიხვდებოდა ყველა. მიხვდით? დაწერეთ კომენტარებში. მიხვდი? ვერ მიხვდი. სიახლეებს შემოგთავაზებ ეს სალონი. რა გამოსხავს სიახლეებს შემოგთავაზებ. ტიპმა ენის გასატეხი უთხრა ჟურნალისტს ღმერთს ფიცაური კი მეგობრებო, აქ ვართ, ნახეთ ყველაზე მაგარ TikToker-ებთან ერთად რუდელი დელი დელია, მაჩლაკია. ანუ ჯერ ყველაზე მაგარი არ არსებობს TikTok-ზე ესეთი მცნება. შევთანხმდით მაგაზე. ზან, მაგარ გადაცემას გიგზავნებთ ხო ესეა გიგა? ა, ეს ისინი არ არიან. YouTube-ზე ბლოგერ შოუ როა. ეგ უჭველი რაღაცა ტელევიზიაში გადის და YouTube-ზე იმიტომ რა აქვს მაგდენი ნახვა. ან მარტო YouTube-ზე თუ დებენ და ეგ ნახვები აქვს და მაგის იმედი არიან. კარგად. აი, ათასობით და 10000-ობით ფანი რა ყავთ. ეგეთი ტიპები ყავთ ვაფშე ყველა შოუში და მაინც არავინ უყურებს ხო და დახურეთ. ეს რა? ჩემზე რო თქვა? ეს ვიღა? ეს ვინ არის? ოფი ვინმე სელებრიტია? აზრზე არ ვარ, არ ვიცი. ეს ვინმე სელებრიტია? ხოდა კომენტარებში რომ დავუწეროთ სელებრიტი ვარ თუ არა რა, ანუ შემდეგში სადმე ჩემი ფოტო რო შეხდეს წარმოდგენადაც არ კონდეს რომ არ ვარცებობდი. ზოგადად არავის. უცნაური ფრაზა რაც უთქვამთ თქვენთვის სექსის მერე. ქართულ სინემაში ვარ. ქართულ ბეიბო ეს არის კაროჩე უბნის ტატიანა და ერთი ესეთი ყველა უბანში რა თქმა უნდა არის და ყველას ეცოდინება ასე რომ ანუ არ არის აუცილებელი ბებოს გავდეს ანუ უბნის ტატიანა ეგრე ქვია რა ასე რომ დღეიდან უბნის ყველაზე გძელი ენის პატრონს შეგვიძლია ტატიანა დაარქვათ კაც მოწიე იქაც მოწიე სახჭიც მოწიე გარეთ მოწიე დღისით მოწიე ღამით მოწიე კიდე გამოსული არ ხარ მოწიე ყველაფერი მოწიე საბა Fuck this shit, I'm out. Mm-mm. Fuck this shit, I'm out. No thanks. Don't mind me. I'ma just grab my stuff and leave. Excuse me, please. Fuck this shit, I'm out. Nope. Fuck this shit, I'm out. Alright then. I don't know what the fuck just happened, but I don't really care. I'ma get the fuck up out of here. Fuck this shit, I'm out.